დედამიწის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით ქუთაისში დასუფთავებისა და გამწვანების აქცია მოეწყო. აქციაში ქუთაისის მერმა იოსებ ხახალეიშვილმა თანაქალაქელ ახალგაზრდებთან ერთად მიიღო მონაწილეობა, სადაც 100-მდე სხვადასხვა ჯიშის ხედარგეს. Დღეს დედამიწის დღე აღინიშნება და აღნიშნულ დღესთან დაკავშირებით მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ მთელი ქალაქის მასშტაბით ჩატარებულიყო როგორც დასუფთავების, ასევე გამწვანების აქციები. დაახლოებით 100-მდე სხვადასხვა ჯიშის ხედარგება დღეს მუნიციპალიტეტებში. ყველა მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს დასუფთავების აქცია. ასევე ჩავთვლით ჩვენი თანაქალაქელი ახალგაზრდები, რომლებმაც სურვილი გამოთქვეს, რომ მონაწილეობა მიიღოთ აღნიშნულ აქციაში და დარწმუნებული ვარ, რომ ასეთი აქციებით შევძლებ ჩვენი ქალაქი კიდევ უფრო მეტად მწვანე ქალაქად ვაქცია. ვფიქრობ, რომ ზოგადად გამწვანება ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეკოლოგიური საფრთხის წინაშე ვდგავართ არა მარტო საქართველო, არამედ მთელი მსოფლიო და კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ახალგაზრდები არიან ამ პროცესში ჩართული და ასე ვთქვათ, ახალგაზრდული სული იგრძნობა ამ პროცესში. პლუს კიდევ ერთი არის ის, რომ თვითმმართველობის წარმომადგენლებიც ერთვებიან ასაკში და ასე ვთქვათ, მათი ინიციატივა ახალგაზრდებისთვისაც არის სტიმული, რომ რა შეიძლება მეტი ხედარგონ, გამწვანონ, მიიღო მონაწილეობა დასუფთავების აქციებში და იცხოვრონ ჯანსაღი ცხოვრების წესით.